ვიწყებთ მოვახდენთ სურამის სივრცითი მოწყობის გეგმის პრეზენტაციას აქტიურად ამ საქმეში სამინისტროსთან ერთად ჩართული დეპუტატის ბიუროც და მერიის შესაბამისი ქვედანაყოფიც. ჩემი შეკითხვის არსი რა არის? ხომ არ შეუქმნის ეს ყველაფერი აი სივრცითი მოწყობის გეგმა დაბრკოლებას ინვესტორებს და ხომ არ გამოიწვევს ეკონომიკური ზრდის შეფერხებას? მე მინდა გითხრათ, რომ იქ ინვესტორებმა უკვე დაიწყეს თანხისჩადება, თუმცა ეს ერთიანი გეგმის ფარგლებს გარეთ ხდება ეს ყველაფერი. იქნებ თქვენ როგორც მინისტრმა კონტროლზე აიყვანოთ ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა და თავიდანვე ჩავთოთ ამ საკითხის განხილვაში სურამის ძირძველი მოსახლეობა, მათ შორის მისი ახალგაზრდობა. მეორე, ძალიან აინტერესებს მოსახლეობას ხაშურის ცენტრალურ სტადიონთან დაკავშირებული სამუშაოები, აქ პრაქტიკულად გადაწყვეტილია ყველაფერი, მაგრამ მე მინდა მინისტრისგანაც გაიგონოს მოსახლეობამ, რა ხდება მუნიციპალური განვითარების ფონდი აფინანსებს და რა სიტუაციაა ახლა სტადიონთან დაკავშირებით. ძალზედ მნიშვნელოვანია მასშტაბური პროექტი ხაშურის წყალმომარაგებისა. აქაც გთხოვთ ეს საკითხი მუდმივი კონტროლის ქვეშ გაგვთვითით, მეც ხშირად ვაწუხებ თქვენს მოადგილეებს, თქვენთანაც გქონდა ამ თემებზე საუბარი და გთხოვთ ესეთ ამ თემაზეც გითხრათ რა სიტუაციაა. ამასთანავე მე ვეცდები, რომ აი პრევენციის პროგრამითაც მოხდეს ხაშურში ახალი პროექტების განხორციელება, ბატონ ილიასთან ამ თემაზე საუბარი მქონდა. დიდი მადლობა. მადლობა.